საბავშვო ევროვიზია 2023-ის ფინალამდე ზუსტად 1 დღე რჩება. ხოლო ანასტასია და რანინა ქალაქ ნიცას საკონცერტო დარბაზში სცენაზე მეათე ნომრად გამოვლენ და სიმღერას Over the Sky შეასრულებენ. ქართველმა კონკურსანტებმა პირველი რეპეტიცია უკვე გაიარეს, ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი მაყურებლის მხარდაჭერა. მარიკა შალიკაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში საფრანგეთიდან. მარიკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ. რამდენიმე თვიანი მზადების შემდეგ დადგა ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი საახლობით 1 საათში ჩვენი ქართველი კონკურსანტები ანასტასია ვასაძე, ოთო ბაზარაშვილი და ნიკოლოზ ხარადი უკვე ევროპელი ჟიურისთვის შეასრულებენ საკონკურსო სიმღერას Over the Sky. 1 საათში დაიწყება გენერალური რეპეტიცია, რომელსაც შეაფასებს 16 ქვეყნის ჟიური, მათ შორის 15 ქვეყნის წარმომადგენელი დაწერს ქულებს. ეს ქულები იქნება ანონიმური და ხვალ უკვე დაჯამდება მაყურებლის ხმის მიცემასთან. მას შემდეგ რაც დასრულდება კონცერტი, მაყურებელს კი კიდევ ერთხელ შეეძლება რომ კონკურსანტებს დაუჭიროს მხარი მას შემდეგ რაც ხვალ ყველა ქვეყნის მონაწილე დაასრულებს სიმღერას. იქნება 15 წუთი იმისთვის რომ ჩვენ კიდევ ერთხელ შევძლოთ და მხარი დაუჭიროთ ქართულ წარმომადგენლებს საბავშვო ევროვიზიაზე. რაც შეეხება თავად მონაწილეებს, ისინი უკვე მზად არიან, ამბობენ რომ ცოტას ნერვიულობენ, თუმცა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ დღეს ღირსეულად წარსდგნენ და წარადგინონ საქართველო. ხვალ კი უკვე 26 ნოემბერს არის საბავშვო ევროვიზიის ფინალი, რომელსაც მასპინძლობს საფრანგეთის ქალაქი ნიცა. ნიცაში არის ძალიან ბევრი ჟურნალისტი, არიან 16 ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებიც გამოვლენ სცენაზე და რა თქმა უნდა რამდენიმე ათასი მაყურებელი, რომელიც მათ გამოსვლას შეაფასებს და ვებგვერდზე, ევროვიზიის ოფიციალურ ვებგვერდზე მხარს დაუჭერს სხვა კონკურსანტს. იმედი გვაქვს რომ საქართველოს ძალიან ბევრი ქულა ექნება, ამისთვის არის საჭირო რომ ვიაქტიუროთ როგორც ჩვენ, ასევე უცხოეთში მცხოვრებმა ქართველებმა. ნომერი არის თვითონ და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც არ დაიზარა და ხმა მიცად. თუმცა თქვენ გაქვთ კიდევ ერთი შანსი. თუ აქამდე არ მიგიწიათ ხმა, სწორედ მას შემდეგ, როდესაც მაყურებლის წინაშე წარსდგება 16-ვე ქვეყანა, ამის მერე დაიწყება კიდევ 15 წუთი ხმის მიცემა. არ დაგეზაროთ, ამ ბავშვებს თქვენი მხარდაჭერა ჭირდებათ. რამდენიმე წუთი დარჩა გენერალურ რეპეტიციამდე. პირველი რეპეტიცია ძალიან კარგად გავიარეთ. იმედი მაქვს ამ სამი პატარა ადამიანის, რომელიც აირავით დამერწმუნად ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ მათი ქვეყანა, მათი წვლილი იმაში, რომ საქართველო კარგად გაიცნონ, ყველაფერს აკეთებენ და იმედი მაქვს ჩვენი მაყურებლის, იმედი გვაქვს აი იმ ქართველების, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში არიან, იმიტომ აქ რაც ვნახეთ აქაური ქართველებისგან, იმედი მაქვს, რომ ესეთი მხარდაჭერა გვექნება ყველასგან. ვფიქრობ, წლევანდელი ნომერი გამორჩეულია, გმირებზეა თემა და ეს თანამედროვე მომავლის რაინდები პირობითად გადავწყვიტეთ ბექგრაუნდთან გათვალისწინებით ყოფილიყო თეთრი ფერის ნათელი პოზიტიური და გამარჯვებასთან ასოცირებული. ეს კაბაც ანასტასიას არის რაღაც ღრუბელზე ისეთი მოლიბლივე აცეკვებული და ეს ზურგს უმაგრებენ ეს თეთრი რაინდები, რომლებიც თავდაჯერებულობას მატებენ თავიანთი მიზანდასახულობით და მოუწოდებენ თანამედროვე ბავშვებს რომ იყვნენ მიზანდასახულები და იყვნენ თანამედროვეების გმირები. მემზადებით ისეთი რეპეტიციისთვის, მოკლედ გენერალური რეპეტიციის, რომელსაც ჟიური უყურეს და ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად შევაშავით და ჟიურის თავი მოვაწონთ და ყველაზე მაღალი ქულები ავიღოთ და აუცილებლად ჟიურის გადაწყვეტილებასთანავე ერთად ხალხის ხმის მიცემაც ძალიან საჭიროა. ვემზები გენერალურისთვის ყველაფერი კარგად იქნება ჩემი აზრით და მაქსიმალურად ვეცდებით რომ კარგად წავიყვანოთ ეს რეპეტიცია, მოვაწონოთ თავი ჟიურს და შემდეგ უკვე ალბათ შედეგი უკვე იცით ას გვინდა გავიმარჯვოთ. დაწყებულია უკვე ხმის მიცემა, წუხელ დაიწყო და გთხოვთ, მოგვეცით ხმა, იმიტომ რომ თქვენი თითოეული ხმა და მხარდაჭერა არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამ მხარდაჭერით და ხმებით ჩვენ ძალიან ვგზავნებით და შემდეგ უკვე უფრო კარგად შევასრულებთ აი იმ სიმღერას, რომელიც გვაქვს დავალებული და გთხოვთ, მოგვეცით ხმა და დაგვიჭირეთ მხარი.
საბავშვო ევროვიზია 2023-ის ფინალი ხვალ თბილისის დროით 19 საათზე გაიმართება და საქართველოს პირველი არხი შოუს პირდაპირ ტრანსლაციას შემოგთავაზებთ. საფრანგეთიდან პირდაპირ ეთერში მარიკა შალიკაშვილი საუბრობდა.